Ratom gahta kerzotava politikuri spekulatsiebis sagani da ras ambobs ofitsialuri statistika romelits kronika ekskluzivurat moipova. Rogoria opozitsiis dghis tsesrigi da PR strategia temis politikuri shefasebebi randomime tsutshi. Kidev ertkhel mogesalmobit, es aris kronika 2 saatsi akhal ambebs Levan Kvatashidze gagatsnobt. Kekelidzis kuchaze ojakhis gamosakhleba politikuri spekulatsiebis saphuzveli gakhta. Aktivurobs opozitsia da gansakutrebit bankirebis partia Lelo, romlis liderebits politikashi soret sabanko sektoridan movitnen. Ცნობილია, რომ ხაზარაძე ჯაფარიძის საბანკო დუეტის პერიოდში აღსრულების ეროვნულმა ბიურომ აუქციონზე გასაყიდად არაერთი უძრავი ქონება გაიტანა, ნაწილი კი აუქციონის წესით შეიძინა. Კონკრეტულად, რა ქონებაზეა საუბარი, მონაცემები ქრონიკამ ექსკლუზიურად მოიპოვა, რომელსაც გიორგი აბასაძე გაგვაცნობს. Diac, David Scotemit from politicuri speculatie abis sagnat ceuli. Tema taudakire daqe ne advocat Georgi Sohitashvili zganchadebam, romlis monatkhobis mikhadvit Kekelidzis kuchaze bina mepatronem auktsionze tslebis cin sheizina. Amtebis satavisot gamoqenebas arerti politikosi sheetsada, magalitad aktivuri iqo Lelo, romlis lideri qopili bankiri Mamuka Khazaradze, dges mtkitse daatskhadebs rom misi martvelobis dros TBC banki mokhalakhebis khonebebs arqitsda. Tumtsa, chvens pier ekskluzivurad mopovebuli dokumenti sruliad ganskhvebul realobas achvenebs. Jer mousminot Mamuka Khazaradzis ganchadebas da shemdeg gichvenebt konkretul tsifrebs. Qvela kveqanashi mskavsi ram zamtarshi aris agzaluli. Es ari katastrofa. Zogadan mamka, chven dros rogor khteboda imitom roma chemdos mskavsi ragatsa arts ekhla arkhteba. Mamuka Khazaradzis am komentaris shemdeg chven gichvenebt kronikis mier ekskluzivurad mopovebul dokumentts, romlis mikhadvitats 2012 წლის 1 იანვრიდან დღემდე TBC ბანკმა დავალიანებების გადახდევინების მიზნით 1085 უძრავი ქონება გაყიდა. აქედან 847 იყო საცხოვრებელი ფართი, 194 მიწისნაკვეთი და სხვადასხვა ტიპის დანიშნულების 34 უძრავი ქონება. Garda gaqedvisa bankma aseve aghsrulebis eronuli biuros mier aukcionze gataneli 699 uzravi khoneba sheizina. Akidan 598 iqo sazkhorebeli parti 61 mitsisnakveti da svadasva tipis danishnulebis 30 uzravi khoneba. La ce ეხება Kekelidzis kuchaze binis mesakutris advokatis ganchadebas misi datsvis kvesh mqopa rogorc gveobneba advokati bina sajaro aukcionze sheizina 2018 წლის 19 თებერვალს. Aghsrulebis biuros mier ki randomjerme moxta gamosakhlebis gadavadeba aseve shestavazes qopil mepatrones binis rom chukebis sakhit mas gadasebne tbilisi Kavtaradzis kuchaze mdebare garemontebul ketilmoqobil satskhorebel sakhs, tumsa rogorc ambobs advokati amaze ojakhma ganatskhada uari. Სამართლოს შემდეგ დაახლოებით 4 წელი მიმდინარეობდა საქმე აღსრულების ეროვნულ ბიუროში. 5 ჯერ მოხდა დანიშნვა გამოსახლების, თუმცა 5 ჯერვე მოხდა მისი გადადება. Კიდევ ერთხელ განმეორდა მხოლოდ იმის გამო, რომ მომხდარიყო მორიგება. გუშინ ჩატარდა უკვე საბოლოოდ მე-6-ე გამოსახლება, რა დროსაც მოხდა ქალბატონი მარინა ხატიაშვილის იძულების წესით გამოყვანა აღნიშნული უძრავი ქონებიდან. Რაც შეეხება შეძენას, 2018 წელს მოხდა აღნიშნული უძრავი ქონების შეძენა საჯარო აუქციონზე. Უნდა აღინიშნოს, რომ მას შემდეგ, რაც დარეჯანდვალმა შეიძინა მოცემული ქონება, მას ვალად გადმოყვა მარინა ხატიაშვილის მიერ აღებული სესხი. Ეს იყო ჯამში $15,000, რომელიც მან გადაიხადა, ანუ დაუფარა მარინა ხატიაშვილს მის მიერ აღებული და საკუთარი მიზნებისთვის მოხმარებული ვალი. Მოხდა შეთავაზება, საბოლოო შეთავაზება ჩვენი მხრიდან იყო, რომ თუ კი მარინა ხატიაშვილი თავისი ნებით გამოვიდოდა მოცემული უძრავი ქონებიდან, დარეჯანდვალი მას აჩუქებდა ქონებას. ეს ქონება მდებარეობს ქავთარაძის ქუჩაზე, კეთილმოწყობილი, გარემონტებული ავეჯით მოწყობილი უძრავი ქონება, თუმცა მან ამ შეთავაზებაზეც უარი განაცხადა. თუ კი მარინა ხატიაშვილის და მისი მხარდამჭერების მხრიდან ჩვენს მიმართ ქალბატონი დარეჯანდვალის მიმართ შეწყდება ფსიქოლოგიური მუქარა, ტერორი, შანტაჟი მის მიმართ, მაშინ ის კიდევ ერთხელ გამოიჩენს კეთილნებას და მზად არის კვლავ აჩუქოს ეს უძრავი ქონება. Tbilisi Kekelidzis kuchaze aghsrulebis biuros mier ojakhis gamosakhlebis fakti opozitsiis natsilma spekulatsiebis temad aktsia. Madluba kronikis studiidan Georgi Abazadze saubrobda. Opozitsia gaertianebas tsdilobs da utskhveli spetsialistebis PR strategias mikhveba. Am gegmis natselia Lelos amerikeli konsultanti Jeremy Rosneri, romelits Lelos liderebs ukve shekhvda. PR strategiaze opozitsia mushaoba mas shemdeg gaaktivura, rats politikuri partiebis reitingebma matvis sakmaot mdzime shedegebi achvena. Martveli gundistvis Lelo da sva politikuri dzalebi natsionaluri mozdraobis dghis tsesriks da ert politikur gunds tsarmoadgene, romelsats dghes ukve saerto mrcheveli khavs. Nino Arguliani uertdeba am temit kronikis pirdapir ethers da politikur shefasebebs gaqvetsnobs.
Levan, საზიარო PR specialisti, martoli gundistis, pirdapir nișnavs, imas rom perebis განსხვავებულობის მიუხედავად ნაციონალური მოძრაობა და პარტია ლელო, ერთი პოლიტიკური ძალა, ერთი პოლიტიკური სტრატეგიით. Ამის შესახებ განცხადებებს სწორედ სახელისუფლებო გუნდის წარმომადგენლების განვისმენთ, რომლებიც დარწმუნებულები არიან, რომ ახლა უკვე ამერიკელი PR specialisti, ჯერემი როზნერი, თავად დარწმუნდება, რომ ოპოზიციისგან არაფერი გამოვა, რადგან ოპოზიციის პოლიტიკური რეიტინგები აჩვენებს, რომ მათი მდგომარეობა საგანგაშოა და როგორც ქართული ოცნების წევრებმა დღეს აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით თქვეს, საგანგაშო რეიტინგებს PR ტექნოლოგებში გადახდილი მილიონები ვერ უშველის. საზიარო სპეციალისტებზე ასე ვთქვათ აქცენტის გაკეთება და ყურადღების მიპყრობა ნაციონალური მოძრაობისგან ლელოსგან, ეს ნიშნავს რა თქმა უნდა, რომ მარკეტინგისთვის გამოყენებული ფერების განსხვავებულობის მიუხედავად ეს სინამდვილეში ერთი და იგივე შინაარსის მატარებელი პოლიტიკური ძალებია, ბევრი მნიშვნელოვანი დასკვნისთვის საფუძველია საზოგადოებისთვის. მე ვარაუდობ, რომ შეიძლება გუშინაც თქვა ეს უკვე და შეიძლება უახლოეს დღეებში მიხვდეს ეს კაცი, რომ ამ ყველაფრიდან უბრალოდ არაფერი არ გამოვა. მე არ მაქვს უბრალოდ იმის განცდა, რომ შეიძლება რამე გამოვიდეს უბრალოდ იმ მასალისგან, რასაც ჰქვია დღეს პარტია ლელო. ნაციონალურ მოძრაობასთან თანამშრომლობაში, როდესაც გამოგიჭერს საზოგადოება, იქ შემდეგ რაღაცა მარკეტინგული სულები ბუნებრივია, რომ აბსოლუტურად უმაქნისია, რომ საზოგადოებას თავი შეაყვარო. არ ზოგავენ თანხებს იმისთვის, რომ საკუთარი დაზიანებული და გამწვდარი რეპუტაცია საზოგადოებაში რა იმის სახით გამოასწრო, რომ ის ამორტიზაციის ხარისხიც არის იმდენად მაღალი, რომ არათუ როზნერი არანეთ რეალურად PR კუთხით მართლაც წარმატებული ეგრეთ წოდებული PR შეკების დაქირავებაც რომ მოხდეს, გამორიცხულია ტყუილი და წარსული გამოცდილება, დარე და მძიმე გამოცდილება, როგორ შეიძლება საზოგადოებას სიმართლეთ და ასე ვთქვათ პოზიტივად შეასაღოთ. ეს არის სრული აბსურდი. ნაციონალური მოძრაობა თავისი სხვადასხვა განშტოებებით, ლელოთი და ასე შემდეგ, ცდილობს პიარულად გამოასწოროს საკუთარი პოზიციები, რომლის შესაძლებლობაც საქართველოში არ არსებობს. Politicur partiebs mkholod PR-ში დახარჯული მილიონები რომ ვერ შველის, ამის შესახებ თავად ოპოზიციის წარმომადგენლებიც საუბრობენ. Რაც შეეხება ლელოს, ლელო დღესაც ადასტურებს ამერიკელ PR კონსულტანტთან, ჯერემი როზნელთან თანამშრომლობას. ჩვენთვის ცნობილია, რომ როზნერი უკვე ორი დღეა ლელოს PR სტრატეგიაზე აქტიურად მუშაობს. ეს ის როზნერია, რომელიც წლების განმავლობაში ნაციონალურ მოძრაობას სამოქმედო გეგმას უწერდა. Რაც შეეხება თავად ნაციონალურ მოძრაობას, ეს პარტია დღეს გვარწმუნებს, რომ როზნერთან მათ კავშირი აღარ აქვთ. ჰარვარდის პროფესორ ჯერემი როზნერთან გვაქვს ხოლმე კონსულტაციები. ნაციონალური მოძრაობის წევრებით არის გავსებული ქართული ოცნება, ყოფილი ფუნქციონერებით მათ შორის. კონსულტანტი ნიშნავს იმას, რომ გეხმარება იმიჯის ფორმირებაში, ხო? სწორი იმიჯის ფორმირებაში. ამის მე ვერ ხვდები, საერთოდ რა ვიძვინარი როზნერი, მაგრამ თუნდაც ასე იყოს, რა პრობლემა არის, ვერ ხვდები. ჩვენ ყავს კონსულტანტები იმ ბევრ კარგ იდეაში, გვეხმარებიან პრიორიტეტების დალაგებაში და ადამიანთან მარტივად გასაგებად მიტანაში. რამდენ მილიონს იხდით ამას? არ ვიცი, მე ჩემი საქმე ეს არ არის, მე ამას მილიონი არ გგონია თუ იხდით. PR კონსულტანტი, რა თქმა უნდა, არის შესაძლებლობა კონკრეტული სტრატეგიის გაუმჯობესების, ოღონდ ეს სტრატეგია უნდა იყოს ადეკვატური. რაც არ უნდა თანხა გადაიხადო, თუნდაც მილიონები და შედეგზე ვერ გახვედი, ამის შესაძლებლობა გვინახავს და არსებობს, იგივე მათ შორის ამ კონკრეტული პირთან დაკავშირებით დიდი შედეგი არ ყოფილა. თუნდაც 2012-ში ის, რომ ხა თუ PR კონსულტანტი ყავს მილიონიანი კონტრაქტით, ეს გამარჯვების ფორმულა არის, მე არ შორცვარ ამას რისკან. ძირითადი პოლიტიკური პარტიებისგან განსხვავებით, ჩვენს გუნდს ოლიგარქი არ ყავს, ეს ერთი. რა შეიძლება ხა უშველით თუ არა მილიონების დახარჯვა, ამას ხო არჩევნები, ამას ხო ხალხი აჩვენებს, ხო არჩევნებზე გამოჩნდება, ვიღაცა მისტაგით გაფრთხობდა, ვიღაცა 11 წელია ერთსა და იმავე შეცდომას უშვებს. ამ მრჩევლისთვის, ანუ საზოგადოებისთვის, ფულის როლი პოლიტიკაში ფაქტია, რომ არის შემცირებული.
Naționalul მოძრაობის PR consultanti უკვე მეორე დღეა ლელოსთან მუშაობს, ლელოს სოფიში ის აქტიურად წერს სამოქმედო გეგმას, ამის შესახებ თავად ლელოს წარმომადგენლებისგან არ იმალება ინფორმაცია, თუმცა თავად როზნერი ამ დრომდე მედიასთან არ ჩანს. Რამდენს უხდის მამუკა ხაზარაძე როზნერს ეს ამ ეტაპზე დამალულია, თუმცა მისი მომსახურება რომ საკმაოდ ძვირი ჯდება, ეს ოპოზიციაში კარგად იციან. Madluba parlamentidan chemi kolega Nino Arghuliani saubrobda. Tinakhi da Shelis organizatsia ganzkhadebas avrtselebs da bolo dghebshi mis dafinansebastan dakavshirebit gavrtselebul informatsias ekhmaureba. Khida Sheli Taiwantan kavshirs adasturebs, tumtsa akve ganmartavs rom ofitsialuri tsqaruebidan dafinanseba ar meukhia. Am fondze ki tsnobelia rom fondi romeltanats Tinakhi da Shelis organizatsia tanamshromlobs Taiwanis egre tsodebuli sagareo sakmeita saministros mier aris shekhmnili. Taiwanski ofitsialuri informatsiit gairos tsevri sakhmtsipoebis umetesoba ar aghiarebs. Megin Arsavidzia detalebit is kronikis studiidan gvertdeba. Tinakhi da Shelis organizatsiis ganzkhadebidan bevri sakitkhi isev bundovani darcha, mat choris isits tu ras pikrobs tavdatsvis qopili ministri Chinetis territorium mtlianobastan dakavshirebit. Ganzkhadebashi tseria rom organizatsiis tsevrebi ar gamokhataven romelime sakhmtsipos aghiarebis an araghiarebis shesakheb pozitsias. Aseve atskhadeban rom Taiwanshi mkholot kerdzo organizatsiebtan tanamshromloben. Es ki im dros rotsa samokhalako ideis webgverdze partnerebs choris mititebulia is fondi romelits Taiwanis egre tsodebuli sagareo sakmeta saministros მიერა შექმნილი და ეგრეთ წოდებული პარლამენტის თავმჯდომარე ხელმძღვანელობს. Გაგიკვირდებათ და ჩვენ არ ვართ საგარეო საქმეთა სამინისტრო, შესაბამისად არ გამოვხატავთ რომელიმე სახელმწიფოს აღიარების ან არაღიარების შესახებ პოზიციას. Არასოდეს არც სამოქალაქო იდეას და არც თინა თინხიდაშელს ტაივანის დამოუკიდებლობის აღიარების შესახებ განცხადება არ გაუკეთებია და ასეც ვერც ვერასოდეს მოიცმენთ. Samokhalako ideis mier gavrtselebuli ganzkhadeba sakhelisuflebo gundistvis tavis martlebas nishnavs im antierovnuli ritorikis gamo, romelits Tinakhi da Shelis sakartvelosa da Chinets choris partnerobastan dakavshirebit khonda. Martveli partiis tsevrebis tkmit mas shemdeg rats dafinansebis tsqaro gakhta tsnobili ukve natelia tu radgas Chinetis tsatsinaghmdego ganzkhadebebis ukan. Sari ususuri mtsdeloba rogorc khalton Tinakhi da Shelisgan aseve qola misi damtsvelisgan da radikaluri opozitsiisgan raim ramenairat gaamartlon is ჩვენი ქვეყნის ადმინისტრაციულად განწყობილი და გამისმული განცხადებები, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ ამ ქალბატონისგან, როგორ ტაივანის ეგრეთ წოდებული ბიუჯეტიდან დაფინანსებული NGO-ს წარმომადგენელი, რომ საუბრობს ისეთ საკითხებზე, რაც საქართველოს და ჩინეთის სტრატეგიულ ურთიერთობებს ეხება, ეს არ არის ჩვენი ქვეყნის და საქართველოს ჩინეთის სტრატეგიული კავშირის წინააღმდეგ მიმართული მტრული განცხადებები. Ratom erideba, gamovides da ganatskhados is aghiarebs ertiani chinetis ase vtkvat motsemulobas tu araghiarebs. Rodesats sakitkhi ekheba Taiwanidan dafinansebis miregebas. Es bunebrivia rom axtes gavlenas mikerdzoebaze da miukerdzoeblobaze. Akidan gamomdinare es albat sazogadoebistvis sakuratghebo detalia. Rats shekheba sakitkhis shinars, ai es ki davitvalisvinot unda autsilebdat, rom sakartvelos aks sakartvelostvis საცოცხლოდ მნიშვნელოვან ორ საკითხთან დაკავშირებით განსაკუთრებული პოზიცია. პირველი ტერიტორიული მთლიანობის საკითხი საქართველოსთვის, რომელიც რა თქმა უნდა ნიშნავს, რომ აქ მთავარი ასე ვთქვათ არტერია ამ საკითხთან დაკავშირებით გადის იმაზე, რომ რეალურად არაღიარების პოლიტიკა იყოს, რაც შეიძლება ფართოდ მხარდაჭერილი. მეორე, ეს არის საქართველოსთვის იმ ეკონომიკური ფუნქციის შეძენა, რაც უკავშირდება ეგრეთ წოდებული შუა დერეფნის იდეას. Vizre Tinakhi da Shelis, Chinetis tsatsinaghmdego ganzkhadebebs aketebda, gairkva rom misi organizatsia dafinansebas iqebs Taiwanidan, romelits gairos tsevri kveqnebis umetesobis mier aghiarebuli araa, metits samokhalako ideis tsarmomadgenlebi magalitad gasuli tsqis dekembershi Taiwanshi gamartul ert-ert ghonisdziebashi monatsileobden. Madloba usmendit Megin Arsavidzes. 7 ნოემბრის საქმის განხილვა ცოტახნის წინ განახლდა. მიხელ სააკაშვილის ბრალდების საქმეზე პროკურატურა მოწმეებს კითხავს და მტკიცებულებებს იკვლევს. ცნობილი გახდა, რომ სხდომას არ ესწრება მიხელ სააკაშვილი. სვიცა სამართლოში მოვიდა. დიდი მადლობა სოლიდარობის.
Calchis Zala Naționalului Mozdraubis Shemdeg ucoe Lelu Vashadze Gaharia Spartiebis Europoli Sakartvelos Girchi Metei Tavisuplebis Druas da Leiboristuli Partiis Gasamartlebas Sitkhovs. Amis Shesakheb Saubaria Sazogadoebrevi Mozdraubis Mori Ganchadebashi. Calchis Zala Quratgebas Amakhvilebs Tsina Khelisuplebis Periodshi 2012 წლამდე ჩადენილ დანაშაულებსა და არჩევნებში ოპოზიციის სტრატეგიაზე. Ამასთან ერთად საუბარია პატიმრობაში მყოფ მიხელ სააკაშვილთან დაკავშირებით, თუ რა მიდგომა აქვს დღეს წლების წინ მის მიერ დაფუძნებულ პარტიას. Salomesa და სააკაშვილს შორის საბოლოო არჩევანს გლობალური ომის პარტია არჩევნებამდე ორი ოდე თვითადრე გააკეთებს, კითხულობთ ხალხის ძალის განცხადებაში, სადაც ასევე ნათქვამია, რომ ნაციონალური მოძრაობა გვარამია მელიას გაერთიანებაზე მუშაობს. ხალხის ძალის ამ განცხადებას უკვე მოხვა პოლიტიკური შეფასებები. Ნაციონალური მოძრაობა თავის სატელებთან ერთად, რომელსაც ძალიან ბევრი დანაშაული აქვს ჩადენილი 2012 წელს და მას შემდეგაც, ისინი ერთი კაბინეტიდან იმართებიან და უნდა გასამართლდნენ. სამართალში ცასია, უნდა დამნაშავე დანაშაულის დამფარავი და ხელშემწყობიც უნდა გასამართლეს და პასუხი აგოს ყველა დანაშაულზე. ისინი დღეს იწყებენ საარჩევნო თამას პაიკებით, იმიტომ რომ მათ უფრო მეტი ფიგურები არ ყავთ. Ისინი ერთიანდებიან ერთმანეთში, მაგრამ შორდებიან საზოგადოებას. Ისე რომ შედეგი აბსოლუტ იქნება იგივე. Მათი საარჩევნო ქრონიკა იქნება მსგავსი, რაც იყო აქამდე. Ისინი იწყებენ საარჩევნო კამპანიას ტრაბახით, გაერთიანებით, მაგრამ ისევ შორ საზოგადოებისაგან. Ისინი იმუქრებიან, რომ არჩევნებს მოიგებენ და მართვეგულს დაამარცხებენ, მაგრამ არჩევნების შემდეგ, როგორც წესი, მათი საზოგადოების განცალკევებულად ქუჩაში დგომა და ყვირილი იმისა, რომ არჩევნები მათ გაუყალბეს. Ისე რომ მათი ეს ქმედება განწირულია. ავანსცენაზე გამოიყვანეს ეს მათი რადიკალური დაჯგუფება პარლამენტში, ღიად პრორუსული გზავნილების გასაშღერებლად, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმ გზავნილებს, რასაც ვისმენთ ამ პრორუსული ძალისგან, ვისმენთ მხოლოდ კრემლისგან 2012 წლიდან, ნაცვლად იმისა, რომ ებრძოლონ სიღარიბეს, ებრძოლონ უმუშევრობას, ებრძოლონ ინფლაციას, ებრძოლონ კორუფციას, კორუფციაში თავად ჩაფლულნი ებრძვიან ქვეყნის მთავარ პროდასავლურ ოპოზიციურ ძალას და თავად დასავლეთს. 2012 წლამდე ჩადენილი დანაშაულებების შესახებ გამოძიება უნდა ჩატარებულიყო ამდენი ხნის განმავლობაში. Ადამიანებმა, ხელისუფლებმა, რომელთაც გადაიბარა მურუსიძე და ჩინჩალძის სასამართლო და 12 წლის თავზე გველაპარაკებიან დანაშაულებების გამოძიებაზე, კეთილი ინებონ და საკუთარ გუნდში მოიძიონ ის მოსამართლეები და ის დამნაშავეები, რომლებმაც ჩაიდინეს დანაშაულები ნამდვილად 2012 წლამდე. ხალხი არიან მესამე ხელისუფლებაში ყოფნის მესამე ვადის ბოლოში და ისევე ვიღაცის გასამართლებაზე ლაპარაკობენ, რომელიც ვერ და ვერ გაასამართლეს. სისულელია ხალხო, არა უყვეთ ამას. ჩვენ გვჭირდება პროგრესი, ჩვენ გვჭირდება განვითარება, ჩვენ გვჭირდება აღმშენებლობა, ჩვენ გვჭირდება სამუშაო ადგილი, ჩვენ გვჭირდება სიღარიბის დამარცხება, ჩვენ გვჭირდება კონკურენცია იდეებში და საქმის კეთებაში. ცნობილი გამოთქმის არ იყოს ყველა ყეფარე ძაღს უსწრით ქვას, ვერასდროს ვერ მიორთ სახში. Მე მგონი ხალხი ძალად ცოტა დააგვიანდა. Мат გამორჩათ რომ ქართული ოცნება უკვე 11 წელია ხელისუფლებაშია და ნიურნბერგის პროცესი თუ მსგავსი რამე გამოიმართება მე არა ვარ ამის მომხრე შეიძლება ვინმეს აზრად მოუვიდეს ქართული ოცნების პერიოდის დანაშაულების გამოძიებაც ამიტომ მე მგონია რომ ეს ნიურნბერგის პროცესებზე საუბარი ზოგადად ვიღაცის გასამართლებაზე საუბარი ნაცების კიდევ უფრო მეტად დაჟდას და ასე შემდეგ არის წმინდა წყლის წინა საარჩევნო პიარ ტექნოლოგია თორე ნაცმოძრაობის მე მგონი ლიდერი არ დარჩენია ციხე რო არ მოეხეხოს ქოცების დროს. პირადად ჩემთვის ყველაფერი დღეს ავთნათელია და ამ თვალსაზრისით რაღაცა მეტი გამოძიების საჭიროება ვფიქრობ რომ არ უნდა არსებობდეს. თუმცა ისიც კარგად უნდა გვესმოდეს რომ ამ შემთხვევაში როგორც ჩანს საუბარია პოლიტიკურ გასამართლებაზე და პოლიტიკური გასამართლება კი არაერთხელ შედგა ამ ქვეყანაში ნაციონალური მოძრაობის მიმართ, არაერთხელ გამოუტანა პოლიტიკური განაჩენი ქართულმა საზოგადოებამ ნაციონალურ მოძრაობას, მიუხედავად იმისა, რომელ ნიღაბს იქნება ამოფარებული ნაციონალური მოძრაობა. Mihail Saakashvili's patimrobidan gatavisuplebis akhali strategia ex-prezidentis mkhardamjarebis Saakashvili's gatavisuplebis motkhonit Volodymyr Zelenskis Ukrainis radas da omshi mqopi kveqnis sakhalkho damtsols mimartaven. Amisni dges konferentsiats gaimarta. Tsnobelia rom spetsialuri dokumenti khelmozerebit Tbilisidan Kievshi gaigzavneba. Sopo Beridzia pirdapir etershi. Sopo, tu vitsit vin uertdeba aghnishnul dokumentis?
Levan, am gândit de baza magalitat mediam gadavirat malchaz machalikashvili, Gia Bugadze, mamuka Ahmedyani, Iveri Melashvili, mamuka Urashvili, Ratkma unda, Batimar Saakashvili, deda da aseve natsionaluri mozdraobis liderebi. Qvela ertat stilobs akhla amtkitsos, rom Mikhail Saakashvili politbatimaria da metic isini stiloben amtkitsos imasats, rom Viva Medis klinikashi Saakashvilis mimart adgili aks ara adamianur mopkhrobas. Mas shemdeg rats Levan Khabeishvilma tsikhidan Saakashvili გამოხსნის პირობა ვერაფრით შეასრულა. Ახლა როგორ ჩანს ექს-პრეზიდენტის მხარდამჭერების მთავარი იმედი უკრაინის პრეზიდენტი გახლავთ, შესაბამისად მათი მიმართვის ადრესატიც სწორედ უკრაინის ხელისუფლება, მათ შორის უკრაინის პროკურატურაც კი. Cargi erom საზოგადოება doi bari am însi inițiatori, mesară samtavru organizație vii dar a politicuri partii vii, tunca me picrubu coilari mușe matki bari da, răgat samona zile o balba tiknema. Is aris, n-am dulat ara adamianur moprobași, mas a coilanari coila uprebașe zgudul x adat aris, da am amas miumartau tu ucrainis calus uprebaș vinaidan is aris ucrainis mokalake. Chairios, tuton Ucraina, tuton Zelenski, misia administrația ASEVE, mat miac odon Ucrainis khelisuplebam, sva Eurokaushiris, ase vtkvat kveqnebs, rom es adamiani iknas gatavisuplebuli. Sakartveloshits da Ukrainashits unda moxtes im adamianebis identifitsireba da gamozieba, vin chaidina sisqsamartlis tanashauli, unda esmodes qvelas, rom daujeli ar darcheba aravin, vins monatsileobas ghebulobda Prezident Saakashvili, cine am de care adamianul mă probaște ceai din asta să se amortizeze în așa. Mihail Saakashvili, a politicul Patimare, Mihail Saakashvili, unde a intrat în Tesa Patimare, se vor vedea. Nișelova inițiativa a s-a zgadat pe Pirevis Pridan, Romi Mie Martos, Ucrainii, Scali Suplevis, politicul Israelis, Mi Martul Levit, Rom Adamian, Bivins, Pirda Persisca, s-a amortizat în așa și Adia și s-a amortizat în reacție când este Ucrainii, s-a amortizat în sa organul, cel scartul de Halhiga, Imar Jepsta, ce e în politicul Angliei. Care istorie și au barit țarsus. Mihail Saakashvili, au silbătic nemătavișupali. Mihail Saakashvili, mhardam cerebis, ahal mothonas, bunebrevi auco, ehmaurebian, martoli partei, starmo, matgenlebi, romlubit sau brobenimi, sau baze, rom, hvela autoritatului organizația Ambops Rom Saakashvili, mimart, arnaid same, basta, mitumetes, mutsam, lispact, sadgili, arconia, isini sau broben rom, amuthonis, mutivi, aris, mholot Saakashvili, sadamisimom, hrebi, surulebi, aseti surulebi, kartuli, ocnebi, zganshadabit, samartle, brusahom, zipoși, armușaops. Quella, cu care arăvite, am învățat giliaracus. Quella, ai vinit cindi tarti de obsragat, scamotana, am izgarda, quella, da, da, stura, scare. Satkmeli raga darce. Iz potoepsatski, auliga uida, horia dura, tromlitat, manipulire, nero, tit costat, am abismus horpili. Achidan gamom din ere, memgonia, ubralut. Erta de timotivi, aset motone, bisamu, ca nebistu, sari, sara, isro, im sahule, stura, saka, și licopna, sada, si popelu. Aramet gahlaut isrom, ubralut, matuis asie sa sur. Matuis asie sa sur, oli arastru sa șeli, samar trebuie sa funcție, poți cana pirul obdes, sa șeli sa armohta, sa șeli sa ganta, oli sculeba sa nebis mire aset tipis privilegii sa arsa. Ogar ganska deba am cutrit, țil deba, sakartvelos Constituția Europei Sparglebs, sa teșe și sa samar cluba, ugh, ara erzis da adgines, mihel sa akașutan nimar tebi tarsebuli, moțemuloba, neuralut sa zgodoba, Strasburgis, adamienis uplebebis, S-a samartulos gadați cu atile bășevaxene, promulis girbuliani sakmezea, s-a dat pirdapir. Da, s-a sahataris sau varie, ma zerom sistemurat intros, rodesaces, danașauli mohta, sahemci pom, hvala feriga, ca ta imistrisum. Danașauli ce-a denili, o da, mereci afarți public, o es problema. Ახალი წლის დაწყებასთან ერთად Saakashvilis მომხრეებმა ახალი კამპანია წამოიწყეს და ახლა პროცესებში უკრაინის ხელისუფლების ჩართვა უნდა. Შესაბამისად ისინი მიმართავენ უკრაინის პრეზიდენტის გარდა უკრაინის პროკურატურას, რომ მან დაიწყოს გამოძიება, რათა როგორც ისინი ამტკიცებენ, მიხეილ Saakashvilis მიმართ ჩადენილ დანაშაულში ყველა პირი გამოვლინდეს და დაისაჯოს. Მადლობა, უსმენდით სოფო ბერიძეს.
Cine gând să cumete ministrii Niderlandii same posel ceuhtam xareb mai sau brezori cu acni samartal damtza uzgabe pșori sarsebuli nac opieri tânem șirom lobis mișnul obazem. Cine gând să cumete ministrii mac urat greba gama xula polițiis atașe bis rolze orm crevi tânem șirom lobis ganu tare bășida. Da de bita cia pasan Niderlandii sim xare smir sacartoloși polițiis atașe zgamuk zavne romelit sacmien obaz orietas otte samit lidan șeudga. Xareb mai sau sau brezori cu acni șoris efectiani tânem șirom lobis gagdele bis autile blobasada ur ერთობების შემდგომი განვითარების გეგმებზე. Respublicuri საავადმყოფოს სამედიცინო პერსონალის საავადმყოფოს სეზონში პროტესტის ნიშნად შეიკრიბა მედიკოსების სამედიცინო კოლექტივის შენარჩუნება სიტყვენ და კითხვები აქვთ სამინისტროს შეთავაზებასა და გეგმასთან დაკავშირებით. Ცნობილია უძღების პოზიცია უცვლელ მისამართზე ახალი კლინიკა აშენდება, მედპერსონალი კი კონკრეტულ შეთავაზებებს მიიღებს. Როგორია პერსონალის პოზიცია უკვე გასაჯაროებულ შეთავაზებაზე, ამას უკვე მანანა გაბელია გვეტყვის. Pozițiile bizerite de ducăușir de ba modxona simișeșa xebram Republicii Clinicii personalul arse bulișemat genlobit gagzalos mușaba dar moxtes mati dașlada gădenetile ba își niaruar capenram clinica s-a musat cu nexlacatrici xedau reabilitația își ciroe ba da șenoba aris nișnau na taziane bulițum să mati armat gen chesad lebeliaram axali sivtis șenoba parale urat ganxortildes am teritoria zde șemdgom moxtes mati gădaguna răcea xeba თავაზე ბებს ადასტურებენ რომ უპრეცედენტოა ის კომპენსაციები რასაც ამ ეტაპზე ჯანდაცვის უწყება ასაჯაროვებს თუმცა მოთხოვნა კიდევ ერთი უკავშირდება იმას რომ წინასწარ იცოდნენ თუ რომელ კლინიკებში შეიძლება გადაანაწილოს დასაქმების მიზნით ჯანდაცვის სამინისტრომ იმ დროის განმავლობაში სანამ იქნება ახალი კლინიკის აგება შესაძლებელი მიუღებელია კომპენსაციები არა როგორც ასეთი ფორმით, არა ოდენობა, მოცულობა და ასე შემდეგ. Zogadat საკითხის ასე დაყენება რომ მუშაობა უნდა შეწყდეს და ეს კოლექტივი უნდა დაიშალოს. Აი ეს არის მიუღებელი. Ამ უზარმაზარ ტერიტორიაზე სავსებით შესაძლებელია ტექნიკურად აშენდეს დამოუკიდებელი შენობა, გამართოს საავადმყოფო. Ამ პერიოდის განმავლობაში შენარჩუნდეს უწყვეტი მუშაობა ისე როგორც მიმდინარეობს ამჟამად. Და შემდეგ დასრულების შემდეგ იმ ახალი შენობისა გადავიდეს კოლექტივი. Აქ სამედიცინო სკოლა იყო და არის და ეს ყველაფერი უქმდება. Მოტივი არის რომ ახალი სამატყოფო ძალიან კარგია. ქვეყანას ჭირდება რა თქმა უნდა ახალი სამატყოფო. Ამ სამატყოფოს განახლება ჭირდებოდა. Მაგრამ ეს უნდა გაკეთდეს ის რომ არ დახურო ის რაც მუშაობს. 22 იანვარს ჯანდაცვის მინისტრისგან გახდა ცნობილი, რომ ხუთი სხვადასხვა საექსპერტო დასკვნით, მათ შორის არის საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნები, არსებული შენობა რეაბილიტაციას არ ექვემდებარება და ეს არახარჩდ ეფექტურიც არის. Უწყებას აქვს სურვილი, რომ ამ ტერიტორიაზე ააგოს ახალი რესპუბლიკური კლინიკა, რომელიც იქნება მულტიფუნქციური და საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით მოწყობილი და ამისთვის უკვე გამოცხადებულია ტენდერები. დღეიდან გახდა დაიგზავნა შეთავაზებები მედიკოსებთან და იწყებენ მოლაპარაკებას უკვე შემდგომი პროცესების თაობაზე, რომელიც შეეხება სხვადასხვა კლინიკებში გადანაწილებას და ამ შემთხვევაში სამთვიანი კომპენსაციის გაცემას, ხოლო თუ მედიკოსი მხოლოდ ამ კლინიკაში არის დასაქმებული და მას არ აწყობს ის შეთავაზება, რომელიც სხვა კლინიკაში დასაქმებას ეხება, 12 თვიან კომპენსაციაზე საუბრობს უწყება. Ასევე ადასტურებენ, რომ მოლაპარაკებები შემდგომ ეტაპზე გაგრძელდება და იქნება აზრთა შეჯერება შესაძლებელი. Სახელმწიფოს მხრიდან მიღებულია უპრეცედენტო შეთავაზების პირობა, რომელიც გულისხმობს როგორც 4 თვიან, ასევე 1 წლიან და 3 წლიან კომპენსირების მექანიზმს. ეს შეთავაზების პაკეტი კიდევ ერთხელ უსვამს ხალხის მნიშვნელობას, რამდენად მნიშვნელოვანია სახელმწიფოსთვის მედპერსონალი და ზოგადად იქ დასაქმებული ნებისმიერი პირი. Დაიწყო რესპუბლიკური კლინიკის თანამშრომლობისთვის საკომპენსაციო პაკეტის შეთავაზება ოფიციალურად. Ორი კვირის განმავლობაში მათ ექნებათ საშუალება, რომ წარმოადგინონ თავიანთი შეჯერებული ვერსიები, ანუ თვითონ გააკეთონ არჩევანი. Არჩევანის გაკეთების შემდეგ სამინისტრო დაიწყებს ოფიციალურ პროცედურებს და დაახლოებით 90 დღის განმავლობაში ვფიქრობთ, რომ დასრულდეს მთლიანად ადმინისტრაციული პროცესი. Ამ
ეტაპზე შეთავაზებებს შორის არის 4-თვიანი და 12-თვიანი კომპენსაცია დასაქმების პირობა იგივე პოზიციებზე იმ პროფილის მიხედვით, სადაც ამ ეტაპზე მუშაობენ კლინიკას და შენობას, როგორც ამბობენ, შენარჩუნების რესურსი არ გააჩნია, რაც შეეხება პროექტს 2028 წლამდე არის გაცვლილი ამ სივრცეში ახალი რესპუბლიკური კლინიკის აგება, რომლის პირველად ბიუჯეტი მოიაზრება 200 მილიონი ლარის ოდენობით და როგორც ამბობენ, ეს უნდა იყოს სამედიცინო ჰაბი და ცენტრი, როგორც დედაქალაქისთვის, ასევე ქვეყნისთვის. უკვე გამოცხადებულია ტენდერი დემონტაჟისა და სამუშაოების თაობაზე. მადლობა, ქრონიკის ეთერში მანენა გაბელია საუბრობდა. Sarecomendatio Hasiatis, proiecte de recomandare a Tbilisi's Meria Taniuri companiei Smir Momzadebuli Satransporto Gegmis axsruleba sitsqeb strategia moitsavs autobusis satranzito derepnis proiekts Dadianis kuchisa da Sadguris khidis proektirebas etsqoba Tkuiani satransporto sistema aseve gatvalisinebulia didi digmis khalakis tsentrtan tramvai dakavshireba. Samokmedo Gegmis mizani dedakhalakshi satransporto sistemis shemdgomi ganvitareba, romlis axsrulebats Tbilisis merma tavis moadgiles. Irakli Khmaladzes da transportisa da urbanuli ganvitarebis agentos khelmzvanels daavala. Taniurma kompaniya Rambulma samislis ganmolobashi imushava Tbilisis satransporto gegmaze samushaoebi dasulda, zarmodgenilia dokumentis sabolo varianti. Romelit შეიცავს რიგ სარეკომენდაციო ხასიათის პროექტებსა და ღონისძიებებს, რომელთა მიზანია დედაქალაქში მდგრადი სატრანსპორტო სისტემის შემდგომი განვითარება 20 წლიან პერსპექტივაში. Პროექტი გულისხმობს სადგურის მოედნის განახლებასა და საავტომობილო კავშირის შექმნას, რომელიც პრიორიტეტს მიანიჭებს საზოგადოებრივ ტრანსპორტს. ეწყობა ასევე ჭკვიანი სატრანსპორტო სისტემა, რომელიც შეამცირებს გადაადგილების დროს, როგორც ავტობუსებისთვის, ასევე კერძო ავტომობილებისთვის. Რეკომენდაცია მოიცავს იმას, რომ ურბანული სივრცეები უნდა მოხდეს თანაბრად გადანაწილება ამათი, რომ ქვეითი არის პრიორიტეტი, რომ შემდეგ საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ალტერნატიული გადაადგილების შესაძლებლობები და ხოლოდ ბოლოს არის ავტომობილისთვის განკუთვნილი სივრცეები. კვლევების შესაბამისად, თუ კვლევა გვეთქვის, რომ ეს იქნება უკეთესი მობილობისთვის, გარემოსთვის და ზოგადად ჩვენი მოქალაქეებისთვის, ბუნებრივია გავითვალისწინოთ, მაგიტომ კეთდება ეს ყველაფერი. Დაგავებულთა მიმართ ხელბორკილის გამოყენების ინსტრუქცია ამოქმედ და ახალი წესი, რომელიც ძალის გამოყენების ფორმასა და ზომას, ასევე შემთხვევების განსაზღვრავს, სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა დაადგინა. Უცხების ცნობით, ხელბორკილის გამოყენების ერთიანი სტანდარტის დამკვიდრება შეამცირებს დაგავებულთა მიმართ ხელბორკილის არა მართლზომიერად გამოყენების რისკს, უფრო მეტად დაიცავს დაგავებულთა უფლებებს და სამართალ დამცველთა პროფესიულ სტანდარტებს აამაღლებს. Documentii Eurocavșerisa da Gairos Adamieni suplebata dați sub maglesi comisrii sofisis mhardaceri ceicmne de damuki de beli experti smir ceatarebul. Adamieni suplebata Europoli sa samartos gadați cu atele bebis analizisa da Didi Britanetis gamut stile basta epucna. Porkilebis gamoganebis instrukcia damkitsebam de shepasebis tuis sakhalkho damtsveli aparatis upleba damtsveli organizatsiebis tsarmomadgenlebsa da ekspertebs gaatsnis. Tsnobelia rom dokumenti mokhalaketa uplebrivi mdgomareobis gaumjobesebis kutkhit dadebitat shepasda. Კავშირის და გაეროს ოფისის მხარდაჭერით ბორკილების გამოყენების ინსტრუქცია შევემუშავეთ, რომლის პრაქტიკაში დანერგვაც უფრო მეტად დაცულს გახდის დაკავებული პირების უფლებებს, რომ არ მოხდეს მათ მიმართ არაპროპორციული ძალის გამოყენება, უფრო მეტად აამახლებს სამართალდამცავების და თანამშრომლების პროფესიულ სტანდარტებს. ხელბორკილების გამოყენების სტანდარტის განსაზღვრელ სახელმძღვანელო დოკუმენტში დეტალურადაა გაწერილი, თუ როგორ უნდა იმოქმედონ სპეციალური საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა პირის დაკავების დროს, რათა ხელბორკილის გამოყენება შეესაბამებოდეს საერთაშორისო სტანდარტებს და არ დაირღვეს დაკავებული უფლებები. მნიშვნელოვანი ინიციატივა და სიახლე არის წარმოდგენილი, რომელიც მნიშვნელოვნად მოემსახურება ადამიანის უფლებების უკეთ დაცვას და იმედი გვაქვს და იმედს ვიტოვებთ, რომ სხვა საგამოძიებო უწყებებიც, ესე ვთქვათ, ამ მაგალითით იხელმძღვანელებენ. Აღმოჩენილია ნიკო ფიროსმანის კიდევ ერთი ფერწერული ნამუშევარი. ხელოვნების მუზეუმის ექსპერტიზის ლაბორატორიამ კერძო კოლექციის ფერწერულ ნამუშევარს ირემი საექსპერტო კვლევა ჩაუტარა და დაადასტურა, რომ ის ფიროსმანს ეკუთვნის. ცნობისთვის, კვლევა ირაკლი ფარჯიანის სახელობის ლაბორატორიაში ჩატარდა. ამიერკავკასიაში ხელოვნების ნიმუშების
კვლევისა და ექსპერტიზის პირველი სახელმწიფო ლაბორატორია 2023 წლიდან ფუნქციონირებს. ლაბორატორიის შექმნის უმთავრესი მიზანია საქართველოსა და ამიერკავკასიის რეგიონში ხელოვნების ნიმუშების კომპლექსური საექსპერტო კვლევების ჩატარება და ნამუშევრების ავთენტიკურობის დადგენა. Როდესაც ვინმე სჭირდებოდა საქართველოში დაედასტურებინა საკუთრებაში არსებული ამა თუ იმ კულტურული ფასეულობის ავტორისადმი მიკუთვნების ფაქტი, ამისათვის საჭირო იყო ძალიან გრძელი გზის გავლა. დღეს ეს პროცესი ერთხელ და სამუდამოდ დასრულდა, ვინაიდან შარშან შექმნილი და გახსნილი ირაკლი ფარჯანის სახელობის მაღალტექნოლოგიური საექსპერტო ლაბორატორია ადასტურებს ავთენტურობას ამათი ნამუშევრის. ლაბორატორიამ პირველი კვლევის შედეგი დადო და თქვა, რომ საქართველოში არსებობს ფიროსმანის ნამუშევარი. გადასტურდა, რომ ეს ნამუშევარი ნამდვილად ეკუთვნის ნიკო ფიროსმანს. Ეს არის ორიგინალი. ეს ნამუშევარი შეძენილი აქვს მამაჩემს 1960 წელს და 64 წლის განმავლობაში იმყოფება ჩემს ოჯახში. ჩაუტარდა ნამუშევარს სრული კომპლექსური კვლევა, თითოეული საფეხურის ეტაპობრივად შეჯერება ფიროსმანის ორიგინალი ნამუშევრების და კერძო ექსპერტიზაჟეს შემოსული ნამუშევრის მოგცა საფუძველი, რომ დაგვედასტურებინა ფიროსმანის ავტორობა. დღევანდელი დღე არის ისტორიული დღე არა მარტო ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმისათვის, არამედ თამამად შემიძლია გითხრათ ქართული ხელოვნებისთვისაც, რადგან პირველად ხდება ჩვენი ქვეყნის სამუზეუმო და ხელოვნების ისტორიაში, როდესაც მაღალტექნოლოგიური თანამედროვე სტილის და ბოლო სიტყვის ლაბორატორიის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია დავადასტუროთ ამა თუ იმ ხელოვნების ნიმუშის ან ნამდვილობა, ან მისი სიყალბე. ჩვენს ქვეყანას ამიერიდან რეგიონში ეს ლაბორატორია მოემსახურება და მე დარწმუნებული ვარ, რომ მხოლოდ საქართველოსთვის არ იქნება გამოსადეგი, ჩვენი მეზობელი ქვეყნებიც გამოიყენებენ მომავალში. დღის სხვა თემების შესახებ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ.